სასამართლოში არის ფაქტი და საფუძველი იმისა, რომ ჩვენ მიერ შერჩეული ადამიანი არის პრინციპული და ძლიერი თავის გადაწყვეტილებებში. Ჩვენ ის ადამიანი, ვინც შევარჩიეთ, არის რეალურად სიმბოლო სასამართლო ხელისუფლების დაცვის და სიმბოლო იმისა, რომ არსებობენ საქართველოში მოსამართლეები, რომელიც ყველაზე მაღლად აყენებდნენ და აყენებენ კანონს, კანონის უზენაესობას და სასამართლოს ხელისუფლების სიძლიერეს. Ჩვენ შევარჩიეთ ადამიანი, რომელიც ამ იდეალების, რომელსაც საზოგადოება ამ იდეალებისთვის ბრძოლაში კარგად იცნობს, და არა მარტო ქართული საზოგადოება, არამედ საერთაშორისო საზოგადოება. მის მიერ გაწეული ღვაწლი მოსამართლის უფლებების დაცვაში იყო ის წინ გადადგმული ნაბიჯი, რომელიც საკანონმდებლო თვალსაზრისით გამყარდა ქართულ სასამართლო სისტემაში. Ჩვენ შევარჩიეთ ადამიანი, რომელსაც პარტიულათაც ძალიან საინტერესო ბიოგრაფია გააჩნია. ადამიანი, რომელიც იყო ოპოზიციური პარტიის წევრი მაშინ, როდესაც რესპუბლიკური პარტია იყო ოპოზიციაში, ხოლო 2012 წლის ნოემბერში, როდესაც რესპუბლიკური პარტია კოალიციის სხვა პარტიებთან ერთად მოვიდა ხელისუფლებაში, მან შეაჩერა თავის წევრობა ამ პარტიაში. ფიქრობ, რომ ესეც მნიშვნელოვანი ნაწილია ამ ადამიანის ბიოგრაფიაში. აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ მიერ შერჩეული ადამიანი არის სიმბოლო პრინციპულობის, გააჩნია ძალიან დიდი გამოცდილება და ცოდნა სასამართლო სისტემის, გააჩნია ყველა იურიდიული კვალიფიკაცია, ჩვენ კანდიდატად ვასახელებთ ქალბატონ ნინო გვენეტაძეს და მიგვაჩნია, რომ ჩვენ მიერ გადადგმული ნაბიჯი იქნება შეუქცევადი ნაბიჯი სასამართლოს დამოუკიდებლობის საქმეში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და მე მინდა ქალბატონ ნინოს გადავცე სიტყვა. Მადლობთ. უდიდესი პატივი და მაღალი პასუხისგებლობაა ჩემთვის წარუდგე საზოგადოების წინაშე საქართველოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის კანდიდატის რანგში. საქართველოს პრეზიდენტის მიერ შემოთავაზებული დემოკრატიული და ღია პროცესი თავმჯდომარის კანდიდატურის შესარჩევად იყო ის ეფექტური და რეალური მექანიზმი, რომელმაც წარმოდგენილ ყველა კანდიდატს მისცა შესაძლებლობა დაეფიქსირებინა საკუთარი აზრი ქვეყნის დამოუკიდებელი მართვსაჯულების უზრუნველ საყოფად. ჩემი უპირველესი მიზანი ამ პოზიციაზე არის მოსამართლის მანტიის ღირსების დაცვა, მათი უფლებებისა და ინტერესების უზრუნველყოფა დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი მართვსაჯულების განხორციელების პროცესში. ის ურთულესი გამოწვევები, რომლის წინაშეც კანონის უზენაესობაზე და ადამიანის უფლებების პრიორიტეტზე დამყარებული მართვსაჯულების სისტემის სრულყოფა დგას, აუცილებლად საჭიროებს სასამართლო კორპუსის თანადგომასა და მხარდაჭერას. სასამართლო დამოუკიდებელი მართვსაჯულების განხორციელების ფონზე უნდა მოსჩანდეს როგორც მაღალი იდეალების ერთგული, რეპრესიისა და ძალის შეზღუდული გამოყენების ფაქტორი და ეს ყველაფერი მხოლოდ სამართლიანი გადაწყვეტილების მიღების გზითაა შესაძლებელი. სასამართლოს შიდა სისტემაში თვითკონტროლისა და თვითკრიტიკის ტესტის გავლის შემდეგ ყოველი მოსამართლე ვალდებულია იზრუნოს მიუკერძოებელი მართვსაჯულების შექმნაზე და მოსახლეობის ნდობის ამაღლებაზე. მადლობთ. დიდი მადლობა.